იმედი. შიში. სიყვარული. ყოველწლიურად მილიონობით ადამიანს უსვამენ კიბოს დიაგნოზს. 18 მილიონი, 19 მილიონი, 20 მილიონი. ეს ციფრი ყოველწლიურად იზრდება. თითოეული ციფრი ადამიანია და ყველა მათგანს თავისი ისტორია აქვს. ჩვენ ვართ მშობლები, მეგობრები, ძმები და დები, შეყვარებულები და მეოცნებეები. ჩვენ ყველა ვისწრაფვით წარმატებისკენ. ჩვენ ვბრაზობთ, ვავლენთ სიმტკიცეს, ვრჩებით მარტო. ჩვენ ვგლოვობთ, ჩვენ ვუარყობთ, ჩვენ ვინკურნებით. ჩვენ გაცილებით მეტი ვართ ვიდრე ციფრები, მეტი ვიდრე დიაგნოზი, მეტი ვიდრე დაავადება. დროა ვიმოქმედოთ. დროა ადამიანები და საზოგადოება გაერთიანდეს. ჩვენ ყველას ინდივიდუალური საჭიროებები გვაქვს, მაგრამ გვაქვს საერთო მიზანი: ჯანმრთელობაზე ზრუნვა. ჩვენ გვაერთიანებს ჩვენი ისტორიები.